დაიბადე 1919 წლის 1 სექტემბერს თბილისში. ბავშვობაში მეგონა რომ გავიხსენე რა მეგონა. ბევრი რაღაც მეგონა რომ რაღაცაი ჩემი ასაკი თუნდაც 24 წელი ძალიან დიდი იყო და ხა ხვდები რომ ისე ისეთი ვარ როგორც ვიყავი. ამ ყოფი იმით რომ წარმოვადგენ საქართველოს და ეს არის ჩემთვის სიამაყის შეგრძნება და რაც თავარია იცი რა არის კარგი არის როდესაც რაღაც გიფასდება რაზეც ყოველ შრომობ 2-3 თვის მანძილზე. შეიცვალა ის რომ გახდი პოპულარული რა თქმა უნდა და ბევრ სიტყვას გვცნობ ხალხისგან და ამას ქუჩაშიც კიროსეინებ ყოველდღების ცენტრში ვარ და ეს ცოტა ჩემთვის უკვე ცოტა ისეთია ჯერ ვერ ვეკუები მაგრამ ამავდროულად ძალიან სასიამოვნო მოგხდება. ვოცნებო ბევრ რაღაცაზე ვოცნებო საკუთად ბევრი მიზანი მაქვს ცხოვრებაში და იცი რა არის ვცდილობ რომ დავისახო ერთი მიზანი იმას მივახცე და შემდეგ სხვა ერთ-ერთი ოცნება არის ის რომ მინდა რომ ერთ-ერთი წამყვანი ჟურნალისტი წერალიყო ანუ ეს ჩემი ჰობია ესე თქვა სტატიების წერა და მინდა რომ ერთ-ერთი ეს ოცნება ავისრულო საკუთარ თავში მომწონს ის რომ ვარ ალბათ კომუნიკაბელური და ერთგული ადამიანი და არ მომწონს ის რომ ცოტა ჯიუტი ვარ და ეს მეშენია ბავშვებიდან მაქვს ფობია ლიფტში არ გზები მარტო დღემდე ანუ მეშთე სართულზე ვცხოვრობ და ფეხით ავდივარ დღემდე მეშთე სართულზე ამიტომ ხო ეს ფობია მაქვს მეშენია ლიფტში მარტო ჯაჭდომის ჩემზე საზოგადოება მარიცის რომ აქვს ჩემი ბლოგი სადაც წერ სტატიებს სხვადასხვა სფეროზე ესე ვთქვათ ჩემს მოგზაურობაზე პირად გამოცდილებაზე ალბათ ეს არის ის ბლოგი და ხა რო გითხრა რომ სიმღერის ნიჭი მაქვს თქო არა მაგრამ ხო ეს არის ალბათ ერთ-ერთი ნიჭი შეიძლება ცოტა ისეთი ნათქვამია მაყი მაგრამ ხო ალბათ ეს შესაძაც საზოგადოებით ვიყავი და მარტო ცხოვრობდი მაგ პერიოდში მიწევდა ანუ მე ვაკეთებდი საჭმელი მაგრამ რო გითხრა რომ ხა რაღაც განსაკუთრებული ხელი მაქვს როგორც სიტყვიან ესე არა მაგრამ ნანელავს სწავლობ და ვისწავლი მომავალში იმიტომ რომ მობა დამჭირდება როდესაც გამწყვდები საყარელი კერძი ლაზანია, ძამბურის ლაზანია და კვირაში ერთხელ ოჯახში ქოქს ხოლმე ტრადიცია, როდესაც ვაკეთებდი ხოლმე დედაჩემს ლაზანიას და ქართული სამზარეულოდან რაც შეეხება ყველაფერი, ყველაფერი მიყვარს. დამბურის საჩინებული მაქვს ტაილანდური ლაფშები, დღეში შემიძლია ერთ სამჯერ მივირთვა. და ჩემი კვების რაციონს რაც შეეხება, დიეტაზე არასდროს აკუფულარ ცხოვრებაში მართლა. ანუ არ ვთი შეიძლება გენეტიკის დამსახურებაც არის, მაგრამ მამამძლოდ ვცდილობ რომ ვივარჯიშო და ეს უფრო აბალანსებს ხოლმე ჩემს ჭამას, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს ზოგადად გემრიელი საჭმელები და ალბათ ეს ვარჯიში და ხოლმე ხმარება რომ შევინარჩუნო ფორმა. ადამიანში ვაფასებ პირველ რიგში თქმა ერთგულებას და ანუ ჩემთვის ერთგული ადამიანი ძალიან დასაბასებელია და გვერდში დგომას რა, ალბათ აი თუცი არ მეისტი მეგობრები მყავს, რომ თანაც ანუ ამას ყველაზე მეტად ველოდები, რომ გვერდში დამიგებიან ნებისმიერ მომენტში და ალბათ ამას ვაფასებ. წყინს, როდესაც მატყუებენ, რა თქმა უნდა, ეს ყველაზე დიდი დანაშაულია ჩემთვის, იმიტომ რომ მე არასდროს არავის არ ვატყუებ. და მწკის როდესაც არ ვარ ხოლმე, ანუ ვიღაცას ვავიწყდები რა, ამიტომ მე არა ძალიან არ მავიწყდები ყოველთვის, როდესაც რაღაცა შევპირდები, ყოველთვის ყოველს უსურვ და თუ ვიღაცას დავავიწყდები ხოლმე, ძალიან მწკის ხოლმე, ნუ ბუტია ვარ ზოგადად. მაგრამ მალე მავიწყდება. ეჭვიანი ვარ. კი, ვარ, მაგრამ ისე რომ ვქოთ რაღაც შეიძლება უაზრო რაღაცაზე ვიეჭვიანი, ეს თი რაღაც არა. ну вот сошёлот ра президенти ро виყო ბევრ რაღაცა შევცვლიდი ну პირველ რიგში ალბათ ეხეთებოდი რა ბევრი სიყვარული დამენერგა ქართულ ხალხში და ცოტა ეს რაღაც აგლიათ ესე მგონია და რაღაც თითქოს ჩასაფრებლები არიან რომ რაღაც ვიღაც გამოიჭირონ და მაგრამ ამას ნუ ვფიქრობ რა და მე შევ ვერ შეცვალო რომ პრეზიდენტის ბრალი არ არის მაგრამ სხვა არ ვიცი, დავასაფუნდი ბევრ ხალხს, იმიტომ რომ თვლი რა ესეც ერთ-ერთი მიზანია რომ იყო ბედნიერი და ალბათ ამ შევწვლიდი. მილიონი რომ მოვიგო, ძალიან ბედნიერი ვიქნები, მაგრამ ნუ პირველ რიგში მართლა ფუსფელად ვთქვი რა, გაჭრებულ ხალხს დავახმარო, იმიტომ ამას არ მომფი, იმიტომ რომ რაღაც შენ თავი გავიპიერო და ესე შემდეგ, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ რასაც გასცემ ყოველთვის უკვე დაგებრუნდება და ყველაზე მოგარიცნობა შენთვის პირადად, როდესაც ვიღაცას ვეხმარები და განსაკუთრებით მაგიტომ მეყავს ხოლმე ახალი წელი, იმიტომ რომ ყველა ჩემს ოჯახის წევრს აჩუქავს ჩუქნი ხოლმე და მიხარია ის შეგზნება როგორ უხარიათ და ნუ ალბათ დავეხმარებოდი გაჭრებულ ხალხს და შემდეგ წავიდოდი ნიუ-იორკში და ერთი ჯემი ესნება ნიუ-იორკში წასვლა.
წიგნი, რომელიც ბოლოს წავიკითხე, იყო დათო ტროშულის ტყეების მეფე, რომელიც ეხება დავით აღმაშენებელს და ახლა ამჟამად ვკითხულობ ნელსონ მანდელაზე ავტობიოგრაფიულ წიგნს. ანუ ამ ბოლოსთვის გამიტაცა რეალურმა ფაქტებმა, რა ადრე იყო ხოლმე, რა მიზიდავ და აი ბავშვური მელოდრამები, ესე თქვა და ახლა რაღაც მომწონს რეალურ ფაქტებზე დაფუძნებული წიგნები. ბიბლია ჩემთვის არის ბავშვობიდან ყოველთვის, როდესაც მიჭირდა, კითხულობდი და ესე თქვა, როდესაც შობას ეძებდი, ყოველთვის კითხულობდი და რაღაც სხვანაირად გწნობდი ხოლმე შემდეგ თავს წაკითხვი შემდეგ. Facebook-ის როლი ცხოვრებაშიც ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, რა ნაკლებად ვიყო ჩართული სოციალურ სისტემაში, მეტად ძალიან ბევრ დროს მაკარგინებს და იქ მე ნანობ ხოლმე, როდესაც რაღაც უაზროდ კარგავ დროს და ანუ არ ვიყენებ სათანადოს და რაც შეეხება კომენტარებს და უარყოფით კომენტარებს, იცი რა არის, არ ვაქცევ ყურადღებას და რატომ? იმიტომ რომ როდესაც მოვედი ამ კონკურსზე, ვიცოდი რომ თუნდაც როგორც მონაწილე იქნებოდა უარყოფითი კომენტარის, ბევრი ასფერს არ მოიწონებოდა და ესე შემდეგ, ამიტომ მზად ვიყავი, ესე თქვა ამისთვის, რა ვიღაც გამაკრიტიკებდა და ჩემთვის ზოგადად ანუ ჯანსაღი კრიტიკა ყოველთვის მისაღებია და პირიქითაი ყოველთვის მინდა ხოლმე ჩემს მეგობრებსაც ვეუბნები, რომ აი რამე თუ არ მოგეწონებათ, მითხარით რომ გამოვასწორო და ეს კრიტიკა ყოველთვის მისაღებია და ისეთ რაღაცებს წერენ, არასდროს არ ვახსენებ ყურადღებას, მაგრამ გონია ხოლმე რომ აი არ ვიცი, რატომ და გაგიჩნდა სურვილი რომ აი შექმნა თუნდაც ხალხი Facebook-ი, აი ვიღაც აკრიტიკო და გალანძღო, არ ვიცი რატო აყენებს ეს ადამიანს სიამოვნებას, ანუ ვერ ხვდები. ბოლოს უთხარი მეყარს დედა ჩემს ახლიან გამომდიოდ და მეყარხარ ხო ძაღლი. 10 წლის შემდეგ ალბათ მეყოლება ოჯახი, შვილები, მექნება ჩემი საქმე, რომელიც მეყოლება რა თქმა უნდა, მინდა რომ ვაკეთო ის რაც მიყვარს. და ალბათ ვიქნები ბედნიერი, რა ვიცი. შეყვარებული ნია არის ძალიან ყურადღებიანი, თბილი. და მცირე არ ანუ ზოგადად ისეთი ადამიანი ვარ, რომ თვითონ გამოხატო მიყვარს ნებისმიერ ადამიანთან, ჩემს მეგობრებთან, სტუდენტებთან და ოჯახის წევრებთან და ჩემი შეყვარებულთან ერთად ვარ უკვე დაახლოებით 2 წელია. ფეხბურთელია და იქ იყო ფინალზე, ჩამოვიდა რა გულშემატკივრად ჩემთვის და პირველად გაიგო, რას გწნობდი მე ამ ორგზის მანდაზე, როდესაც გულშემატკივრობდი ფეხბურთის დროს და ეხა მიხვდა, რომ ხო იქ როგორ ხვდები, როგორ ნერვიულობ ხოლმე შენო და ესე თქვა იქო ის ქრისტოფა და რომ ძალიან გაუხარდა. ერთ-ერთი იყო, ვინც მირჩია რა კონსულიყავი და მიმეხო მონაწილეობა. ახალი წელი ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის ყველაზე განსაკუთრებული დღესასწაულია, იმიტომ რომ ერთი თვით ადრე ვიწყებ ხოლმე მომზადებას და საჩუქრებზე სიარულს და სახლის მოთხოვს, იმიტომ რომ განსაკუთრებით გიყვართან დიდი ოჯახია, მაქვს და ყოველთვის ბევრი ვართ ხოლმე, როდესაც ერთად ხვდები და აიცი ოჯახური დღესასწაულია და ალბათ ამიტომ იყოს განსაკუთრებით და წელს სახლის წელია და თან ძაღლი ყავს ოჯახში და ესე თქვა ძალიან დიდ პატიში ყავზე და რა ძაღლის წელი წადი რომ მოდის და უკვე მომრთეთ ნათვისხე და ასე ვთქვათ უკვე ემზადებით. ეს შეიძლება 2018 წელს პირველი რაც მევალება, როდესაც მორჩება ახალი წელი და ახალი წლის პერიოდი, ვიწყებ მომზადებას მსოფლიოსთვის, რომელიც გამართება ალბათ ოქტომბერში. და ვეცდები რომ ყველანაირად მაქსიმალურად გამოვიყენო ყველა ჩემი პლუსი, რაც გამაჩნია და კარგად წარმოადგინო ჩემი ქვეყანა.